ორბელიანების სასახლეში კონსულტაცია განახლდა. პრეზიდენტის ოპოზიციური პოლიტიკური ძალების ლიდერები კლავს სტუმრობენ. ათონალის ქუჩას ნაწილი კომენტარით, ნაწილი კი უკომენტაროდ ტოვებს. რა არის დიალოგის მთავარი თემა არჩევნებამდე 4 დღით ადრე და რჩება თუ არა დღის წესრიგში ტექნიკური მთავრობის წინასწარ დასახელების თემა. 4-დან 3 ოპოზიციური ცენტრი ამ საკითხის განხილვის მიზანშეწონილობას ხედავს მეტად არჩევნების შემდეგ, თუმცა თუ პრეზიდენტი არ შეიცვლის გადაწყვეტილებას, რას შემატებს პრემიერის დასახელება პროცესს, ან პირიქით რას დააკლებს მას. ვის განიხილავს აუნა ზურაბიშვილი პრემიერის პოსტზე? მაინც ვინ არის ის, ვინც მანამდე წარმოგვიდგინა როგორც პერსონა, რომელსაც წარსულში არ ჰქონია შეხება პოლიტიკასთან. პრეზიდენტის რჩეული კლავ პოლიტიკური ინკოგნიტოა, მის პორტრეტს რაიმე ახალი შტრიხი არ შეხმატებია, თუმცა მედია მაინც ყველაზე აქტიურად საუბრობს ერთი ვერსიის ირგვლივ. ეს არის ცნობილი და თავის სფეროში ძალიან ავტორიტეტული მეცნიერი ზალ კოკაია. მეცნიერი მედიასთან ურთიერთობას ჯერჯერობით ერიდება, რადგან მისგან არც მკაფი უარყოფა მოგუსმენი ამ თემაზე. გადავწყვეტეთ მოკლედ მოგიყვეთ, ვინ არის ის და რა თემებით მოხვდა მედიის ფოკუსში სამეცნიერო მიღწევებთან ერთად. ზალ კოკაია ლუნდის უნივერსიტეტის ექსპერიმენტული სამედიცინო კვლევის პროფესორი, ღეროვანი უჯრედების და აღდგენითი ნევროლოგიის ლაბორატორიის ხელმძღვანელია, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მოწვეული პროფესორი, ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი მეცნიერი. ის 30 წელზე მეტია ცხოვრობს შვედეთში. მისი პროფესიული გზა იწყება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიოლოგიის ფაკულტეტიდან, გრძელდება ფიზიოლოგიის ინსტიტუტის ასპირანტური დისერტაციით და შემდეგ არის ძალიან დიდი ნახტომი. 1990 წელს, ეგრეთ წოდებულ ბნელ 90-იანებში, იღებს შვედეთის ინსტიტუტის სტიპენდიას, მიდის ლუნდის უძველეს ისტორიულ უნივერსიტეტში ჰისტოლოგიის კათედრაზე მხოლოდ 6 თვით. მალე ეს 6 თვიანი შანსი იქცევა 30 წლიან თანამშრომლობად. იმედის მომცემი სტიპენდიანტი უკვე გავლენიან მეცნიერად. დღეს კოკაია სათავეში უდგას ამ უნივერსიტეტის ღეროვანი უჯრედების და უჯრედული თერაპიის ლაბორატორიას. ეს ძალიან ძალიან მოკლედ მისი ბიოგრაფიის შესახებ. რამდენიმე წლის წინ კოკაიას პორტრეტი გაკეთდა გადაცემაში საქმიანები. მე ვარ კავკასიური წარმოშობის ევროპელი, ასე წარადგინა მან თავი რეპორტაჟში. ზაზა კოკაია ოფიციალურად ზალ კოკაია ლუნდის უნივერსიტეტის პროფესორი, ღეროვანი უჯრედების და აგენტი ნევროლოგიის ლაბორატორიის გამგე, ნეირომეცნიერი, თავის საქმეში შეყვარებული ადამიანი, ოჯახის და მეგობრების ერთგული, მიზანსწრაფული, მოტივირებული. მე ვარ კავკასიური წარმოშობის ევროპელი. ის როგორც მეცნიერის ინტერესის საგანი არის ტვინი, ყველაზე მისტიური მრავალმხრივი ორგანო, ამავე გადაცემაში მეცნიერი დეტალურად ყვება პირველ მნიშვნელოვან სამედიცინო აღმოჩენასაც. ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ როდესაც ტვინი ზიანდება, ეს ახლა წარმოქმნილი ნეირონები შეცვლის უნარი ამ დაზიანებული უბნისკენ წავიდნენ ტვინშივე და გარდაიქმნან იმ ტიპის ნეირონებად, რა ნეირონებიც დაიღუპა. ეს იყო გარკვეულწილად აღმოჩენა, ვირთაგვებში იყო ეს კვლევები ჩატარებული და მას შემდეგ ეს სტატია 3000-ზე მეტად არის ციტირებული, რაც იმას მიანიშნებს, რომ ძალიან რეალურად სამეცნიერო მიღწევებსა და ჯილდოებზე საუბარი ძალიან შორს წაგვიყვანს. ეროვნულ დონეზე ბოლო საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ის დააჯილდოვა ეროვნული პრემიით. მაშინ მეცნიერმა ჯილდო მიუძღვნა ოკუპანტების მიერ გატაცებულ ექიმს ვაჟა გაფრინდაშვილს. და ორი გამარჯვებული, პროფესორი რამაზ გაკოხიძე და პროფესორი ზალ კოკაია. აქამდეც ვაკეთებდი და მომავალშიც მინდა, რომ ჩემი წვლილი შევიტანო საქართველოში განათლების და მეცნიერების განვითარებაში. ეს ჯილდო იყო მედიცინის დარგში და ამიტომ მე გადავწყვიტე მიმეძღვნა იგი ჩემი მეგობრისთვის, არაჩვეულებრივი პროფესიონალისთვის, ექიმისთვის და დიდი პატრიოტისთვის, ვაჟა გაფრინდაშვილისთვის. ის დღეს ცხინვალის ციხეშია. საკუთარ ბიოგრაფიას ერთ-ერთ გადაცემაში ასე აჯამებს: ნახევარი ცხოვრება საქართველოში საბჭოთა კავშირში გავატარე, მეორე ნახევარი ევროკავშირში შვედეთში. ქართველი ბუნებრივად და ორგანულად ხდება ევროპული სოციუმის ნაწილი, მისი იდენტობა აქ არ ითქვიფება, მისაღები ხდება ამობს ის. რატომ ევროპა ამ თემაზე მეცნიერის სოციალურ ქსელებში განსაკუთრებით აქტიურია, ჩვენ გვახსოვს მისი მკაფიო პროტესტი რუსული კანონის წინააღმდეგ, მონაწილეობდა საინფორმაციო კამპანიებში ევროკავშირის სიკეთეების შესახებ, ახლა ძალიან აქტიური არის ემიგრანტების არჩევნებში
ევროპაში მონაწილეობის თემასთან დაკავშირებით აქვეყნებს არაერთ მიმართვას და ხსნის, რატომ არის თითეული ემიგრანტის ხმა გადამწყვეტი მომავალ არჩევნებში, სადაც მისი თქმით არჩევანი არის ევროპულ მომავალსა და რუსულ ჭაობს შორის. მანამდე მისი აქტივობა არა მხოლოდ საგარეო პოლიტიკის მიმართულებითაც გვახსოვს, მაგალითად მაშინ, როცა აქონდროპლაზიის სინდრომის მქონე ბავშვების დედები სახელმწიფოს განითხოვდნენ წამალს ღიაცის ქვეშ პროტესტით, მეცნიერი აქტიურად და საჯაროდ უჭერდა მათ მხარს ხსნი და რატომ არის ეს წამალი გოზორიტის სასარგებლო და მაშინ მისი სამეცნიერო აზრით დაეხმარა პროპაგანდის აზრის გადატეხვას. ის იყო მაშინ გიორგი თარკამაძის ეთერის სტუმარი. მოკლედ, ბევრი ვიცით მასზე, როგორც ავტორიტეტულ მეცნიერზე, როგორც აქტიურ მოქალაქეზე, მაგრამ არ ვიცით მასზე, როგორც პოლიტიკისთვის საჭირო უნარების მქონე პერსონაზე, რადგან სკეპტიკოსები სწორედ ასე სვამენ კითხვას. არის თუ არა საკმარისი საკუთარ დარგში უმაღლესი ექსპერტიზა თუნდაც პრემიერობისთვის? მეცნიერი არის საქართველოში, ის იყო 20 ოქტომბრის ევროპულ მარშზე, თავად დაწერა ამის შესახებ სოციალურ ქსელში, გუშინ ფორმულას დღის ეთერში ჩვენ სტუმრად ყავდა პრეზიდენტის ძმა უთარ ზურაბიშვილი, მან გვითხრა, რომ გაიცნო კოკაია ცოტა ხნის წინ და გააცნო სწორედ სალომე ზურაბიშვილმა. არ ვიცი ხლა თვითონ არ ვიცნობ და ბატონო კოკაია აქ ნახეთ საქართველოში გაგვითნახეო გავიცანი აქა აქციაზე თუ სხვა ფორმატში რა შთაბეჭდილება მოახდინა ეს მე ძალიან არის ხლა მეცნიერი არის მეც ვარ მეცნიერი და მეცნიერიც აგვაქვს საერთო როგორ ვთქვათ იგივე თემატიკა შეიძლება ამაზე გაცვლა და ვიცით რომ არის ერთი და მე არის მეცნიერი ხომ არ გაქვთ საერთო რა პოლიტიკით დაინტერესება ერთი და მე არის საერთო ეს არის ლოგიკა და ვიცი რამდენადაც მეცნიერება იციან გაკეთება ლოგიკური გეგმის და მე თან მიმდებრობად წაიყვანონ ეს გეგმა ბოლომდე და ამაში დარწმუნებული ვარ თუ ამას შეუდგა ძალიან კარგად წაიყვანს ინ გაკაცნოთ პრეზიდენტის გარემოცვაში შეხვდით პრეზიდენტმა გაკაცნოთის და მასთან ერთად როდის იყო ეს ახალი ამბავი რომ ამაში დეტალებს არ დავაკონკრეტებ აყურებულმა გადაწყვიტოს არის თუ არა ეს საკმარისი მინიშნება იმისთვის, რომ კოკაიას კანდიდატურა მართლაც განიხილება. მანამდე კი პრეზიდენტის სასახლეში მოლაპარაკებები, როგორც გითხარით, განახლდა. ათონელის სასახლეზე მივიდა 4-დან 3 ოპოზიციური ცენტრის ლიდერი, კომენტარი გააკეთა მხოლოდ ნიკა გვარამეამ, მას არ უთქვამს იყო თუ არა საუბარი პრემიერობის კანდიდატურაზე. ნებისმიერ ვითარებაში, როგორც კარტის ხელმომწერები, ჩვენ აბსოლუტურად უპრობლემოდ მიგვაჩნია მხარდაჭერა. მიყვებით პრეზიდენტის განცხადებებს, კარტი არ ვითავარ ხერხემალი ამ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ იქ ასახულია ქართული საზოგადოების მთავარი სურვილის ევროინტეგრაციის მისაღწევი ყველაზე მნიშვნელოვანი გზები. დანარჩენი ლიდერების პოზიცია ასეთია, რომ ფოკუსი 26 ოქტომბრამდე უნდა იყოს მხოლოდ არჩევნებზე და მთავრობაც უნდა დაკომპლექტდეს ხალხის მხრიდან მანდატის მიღების შემდეგ. კონკრეტულ სახელებსა და გვარებზე ისინი კომენტარის გაკეთებას ერიდებიან. მოკლედ, ნახოთ, იქნება თუ არა პრემიერობის კანდიდატი ერთიანობის მომტანი, თუ ის ითამაშებს ერთგვარი განხეთქილების ვაშლის როლს ივანიშვილის მოწინააღმდეგეთა ველზე. პრეზიდენტი ზურაბიშვილი ხშირად აპელირებს ეროვნულ ქარტიაზე, მუდმივად გვახსენებს, რომ ეს არის ერთადერთი დოკუმენტი, როგორც უნდა იმართოს ქვეყანა ივანიშვილის მარცხის შემდეგ. ცხადია, რომ ზურაბიშვილის ამ ინიციატივას არასაჭიროდ მიიჩნევს პოლიტიკურ აქტორთა უმრავლესობა, გაუწევს თუ არა ანგარიშს ზურაბიშვილი მათ, ვისაც მიიჩნევს მოკავშირედ, თუ ამას თუ მაინც გააკეთებს საბოლოოდ იმას, რაც მიაჩნია სწორად. აქვს თუ არა პრეზიდენტის ქარტიას პარტნიორების უპირობო მხარდაჭერა? ზურაბიშვილმა გვითხრა, მისი ბოლო ტურნე ევროპაში იყო ამ დოკუმენტის ირგვლივ და მიიღო დაპირება, რომ საქართველო დაუბრუნდება ევროინტეგრაციის გზას. დღეს ეროვნულ მედიას კითხვებზე უპასუხა ევროკავშირის ელჩმა დიპლომატმა, ფოკუსი გააკეთა მომავალი არჩევნების დღეზე. კიდევ ერთხელ ახსნა, რომ კარი არის ღია და კარში შემოსვლა არის მხოლოდ ქართველების ნება, ასევე ახსენა მოლდოვას მაგალითი ერთი ხმის ძალა. მიმართვა დაასრულა ბესიკ ხარანაულის ლექსის ციტირებით ქართულ ენაზე. ნახეთ, რა მოხდა მოლდოვაში. ხალხმა ხმა მისცა ევროკავშირში გაწევრიანების სასარგებლოდ, მაგრამ თითოეულ ხმას ჰქონდა მნიშვნელობა. სხვაობა ძალიან დაბალი იყო. ამიტომ გთხოვთ, მიდით უბნებზე და ხმა მიეცით თქვენი და თქვენი შვილების მომავალს. ყველა ქვეყანას, რომელიც ევროკავშირში გაწევრიანდა, უდიდესი ნახტომის გაკეთების შესაძლებლობა მიეცა, მაგრამ ეს თქვენ ხელშია. ჩვენ გადავწყვიტეთ, კარი გაგვიღო საქართველოსთვის, მაგრამ ამ კარში თქვენ თვითონ უნდა გაიაროთ. ეს არის თქვენი ქვეყანა, თქვენი არჩევანი. სხვისი არავისი არის. საქართველო არის შენი. Go and vote. Choose your future. წინ საქართველო, წინ.
Emotsiur mimartva moçodebit airchet wins ksort khalisuklebam harchionebshi charevat chatola premier Qobakhidze iqo qlav am tavdasqmis mtavari initsiatori chven bevjer gvitkoms rom ochneba faktobrivad arastros saubrobs rusetis mkhridan charavis aptkhze ashi rotsa upasukhod artovebs ert ganzkhadebasats ki dasavleli partnerobis mkhridan ochnebis ritorikis khaze ki bolo dgheebia ivanishvilis chatulit gadis imaze rom mat aqt suruli da mzatqopna daalagon urtiertobebi shertobul shtatebtan evrokavshiris shegvekhvetseba da ise migvighebs asetia ivanishvili ციტატა და ასეთია სხვა განცხადებების პათოსიც ყველა ეს დილემა რაც გადაცემის ამ ნაწილში ჩვენს ფოკუსში მოხდა ამ დილემებს პასუხს გასცემს მომდევნო 100 საათი ეს რო რჩება რეფერენდუმად ქცეულ არჩევნებამდე და ამ თემებზე ვისაუბრებთ გადაცემის ამ ნაწილში